ჩემთვის ევროპა ჩემი სამშობლოს განუყოფელი არჩევანის ნაწილია. უმნიშვნელოვანესი გარანტია ჩვენი უსაფრთხოების, მშვიდობის, კეთილდღეობის. ევროპა პირველ რიგში არის ღირებულება, თანასწორობა, ადამიანის უფლებები. ევროპა ასოცირდება თავისუფლებასთან. საქართველოს ევროკავშირის წევრობა მოუტანს დაცულობას. იმ ყველა სიკეთესთან, რაც ადამიანს ჭირდება და რაც ჭირდება ადამიანს თავისუფლებისათვის. ევროპა ჩვენთვის არის ალბათ ერთი დიდი ოჯახი. ჩვენი ქვეყანა არის ევროპის ნაწილი, ისტორიულად და დღესაც. ევროკავშირის წევრობა ეს არის ჩვენი სახელმწიფოსთვის იმ სივრციდან ხსნის გარანტია, რომელიც ასწლეულების განმავლობაში ქართული სულის განვითარებას აბრკოლებს.